გამარჯობა, მეგობრებო, არხინს გამწერბო. კაი ხარ ხონდა? დიდი კალიბრის მოყვარლო ადამიანებო. დიდი კალიბრის ყოველი მარტო იმას იჯო, დიდი ცხოველი მოყვარს. უბრალოდ ჯანიანი თოფირვა და აი, კაი ძალა როა ხრა. ერთი ვიდეოთი გავამდიდოთ კიდე ქართული YouTube-ი. აი ესეთი თოფია, ქვია ადლერი, ად 500. ახლა მოიტანე. ადლერი ად 500. კალიბრი არის 308 ვინ. ვინც ვერ ერკვევით თქვა კალიბრებში ან რაღაცა და შემთხვევით გადართეთ ამარხზე, გაჩვენებთ ვაზნარი აი ამ ხელა. ეს არის ნატო სტანდარტის. ნატოს ტყვიამფრქვევებში დებენ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის სანადირო ვაზნა. იყიდება. კაი ფასიც აღიც რა. თოფს თუ ყიდულობთ, მიაქციეთ ყურადღება, რომ ეს ვაზნა ღირდა 7 ლარი რა. რო ძვირიანი არ იყოს თუ მიზანში სროლა გინდა და ისე რო ისიამონოს სროლით რა, ძვირი სიამონება. მოდი ახლა თოფზე ვილაპარაკოთ. თოფი. აი ეგრო დახედო პირდაპირ რა. ვერ იტყვი რომ დიდი კალიბრია და რაღაცა რა. აი შეხედე თვითონ ხელში როგორ არის. არატოებს იმ შტაბეჭილებას, რომ დიდი კალიბრია და ასე შემდეგ. მაგრამ მოდოდელად მაგარია. მოდი ახლა ჯერ ჭიძე ვილაპარაკოთ. ჭიჭი ხუთი ტყვია ჩადის. აი ესეთი მჭიდია. აქ ღილაკი აქ დააწევთ, ეს გასრიალდება, ზამბარამოა. თუ დაჯდა და ზამბარის გამოცვლა მოგინდათ, ან ასე შემდეგ. ხელში პლასტმასი არის მაგარი ყოჩახი, ანუ კაი შტაბეჭილებას ატოვებს რა. ასე რომ ამასთან არანაირი პრეტენზი არ მაქვს. ეხლა მოდი ვნახოთ თვითონ თოფზე. თოფი არის ნახევრად ავტომატური. გაისვრი, უკუცემის დროს გადაიტენება. მე პატრონებმა თქვა რაღაც ვაზნები ვიყიდეო, ჩავდეო. ზოგი გაისროლაო და არ გადატენა და ასე შემდეგო რა. ანუ ყიდვის დროს ყურადღება მიაქციეთ რამე ჩინური, რუსული და რამე ეგეთი ნაგავი არ იყიდოთ რა. ვაზნა უნდა იყოს ხარისხიანი. არი ფიქრობ რომ მოდი 3-ლარიან ვაზნას ვიყიდი და ისე ვისვრი ორ 7 ლარიანს. ვერ ისვრი რა. მითუმეტეს ნახევარ ავტომატური იარაღები არის გწნობი არები მაგასთან მიმართ. ეს რო იყოს ბოლტიანი ხელზე გადასატენი, რაც გინდა ჩადით, მაგრამ ამას ახლა აი რო ხაჩავ, შიგით მაგარი ყოჩაღი ზამბარა, ანუ კაი დარტყმა უნდა. თუ ან ტყვის დენთი იყო უხარისხო და ძალა არ იყო, ამას ვერ გადაგიტენით. და უნდა გამწარდეთ რა. ასე რომ მაგას ყურადღება მიაქციეთ. იტალიური თოფს გავს ძალიან. ფორმებიც ეგეთი აქ. თურქული იარაღია, 2600 ლარი ღირდაო, მე პატრონი ძახის და მოდი ჯერ თქვათ, ის მომწოს რომ იტალიური იარაღს მართლა გავს. და ეგეთი ისიც არის, რა ქვია, შესახედავი, მაგრამ ეხლა უყურეთ. აი აქედან შორიდან მე რო შევხედე, მე გონა რომ ეს იყო დარეზინებული. არ არის დარეზინებული, არის ჩვეულებრივი პლასტმასი, თან რაღაცა იაფასიანი რა. აი ამაში გადამის ადგილზე ხელს რო იმაშვრები, იგრძნობა რომ არ არის კარგა მისმული რა. აი რატო ხო აკეთე მამაძაღლიშვილო, გააკეთე ნორმალური რა. ნუ ეგ სამწუხაროდ არ არის. როგორ თურქულ თოფებს აქვს უკან კაი კაუჩუკი, მაგას ეგეთი არ აქვს. აი ამას, ამას აქ მკვრივი. აი რო ვაწვევი ხელით, ისეთი რბილი არ არის. არადა დაბალ კალიბრიერებზე მინახია მაგარ რბილიანი მის, რა ქვია, აი ეს მხარზე მისადები. ამას არ ვიცი ახლა როგორი უკუცემა იქნება, მოკლედ რბილი არ აქვს, მაგრამ რეზინა არის. თვითონ კონდახია ჩაჭრილი აი ამაში. ღვედის გასაკეთებლად აქ აწერია რომ კომპანიის ლოგო არის, ადლერი აწერია რაღაცნაირად. აი აქ ერთი ღილაკი აქვს, დააწვევით რომ ჭიდი გამოიღოთ. აკაც ცველი. მეტი არაფერი არ აქვს. ეხლა წინ, ანუ უკან თუ ღვეც მოობა, წინ აი ამაზე უკეთდება ღვედი, რომელიც ტრიალებს და მოსახერხებელია. სამწუხაროდ ესეც არ არის დარეზინებული. ესეც არის რაღაცნაირი სრიალა პლასმოსი. ესეთი სრიალა პლასმოსები გაყინულ ხელზე მაგრა სრიალებს და არ არის კაი. და მოჭიდებაც ნაკლები აქვს. აი არ ვიცი რა. მე უფრო მესიამოვნებოდა რომ ამაში ყოფილიყო ან ცოტა დარეზინებული ან რაღაცა, რომელიც არ არის.
ეს მოდელები არის ხისაც, ანუ ხის კონდახი და რაღაცა მე პატრონემ თქვა, კიდვა რომ მინდო და ხელში დაუჭირე რაღაც ზემოთ მიქონდაო, ანუ მოუხერხებელი იყო ჩემთვის. პლასმასის უფრო ძვირი ღი და ვიდრე ხის და ყოველთვის გეტყვით რა, რომ თუ ნადირობ და აქტიურ რაღაცებს ეწევით, ჯობია რომ პლასმასი იყიდოთ, ნაკლებათა ზიანდება, ვიდრე ხის, რომელსაც დარტყმიძოს რაღაცა ან ლაქი გადადრება ან რაღაცა მოუვა. მაგრამ ესთეტიკურ თვალსაზრისით ხის უფრო ლამაზია. კაი, მოდი ახლა ვნახოთ ეს. უკან სამიზნე მოძრაობს როგორც ჰორიზონტალურად, ისე ვერტიკალურად. წინ კორა უძრავია, შუქშენკრები უყენია წითელი, აქ უყენია ორი შუქშენკრები მწვანე. გახედვის დროს ეხლა ნახეთ, გარშემო უკვეს მწვანეა, ეგ გახედე იქით და იმის ხარჯზე, რომ წინ აი ეს კორა წითელი აქვს, ეს ორი მწვანე ძალიან გამოყოფილად ჩანს. ნუ აი თუ აბა გაახედე და თუ შეძლებ, რომ აი სამიზნე გამოაჩინო რა. აი ესეთი რაღაცა. მოკლედ აი დაინახეთ, არ დაინახეთ, ყველა ვარენჩი ძალიან მოსახერხებელია. ხო, კიდე რა. იკატინის თამასა მოყვა, ანუ ამთობს ეხლა, რაც მოყვა ყველაფერი ზედუკეთი, არაფერი გადაკეთებული არ არის, არაფერი გადმოკეთებული არ არის. პიკატინის თამასა ის არის კაი, რომ აქვე უყენია და მაღლა, ანუ აქ თუ რამე დააყენეთ წინა, აი ამის მოხსნა სამიზნის არ დაგჭირდებათ, პირდაპირ ამაზე დამაგრდება, ზემოთ აიწევს და ზემოთ არის, თვალზე კარგა სწორდება. რავი რა, ლამაზია. ხელში იქნება ერთი 3 კილო, სუბუქი არ არის, იმიტომ რომ დიდი კალიბრია. კედელი ლულის არის სქელი ამისი, ანუ სქელი ნიშნავს წონას, მაგრამ სამაგირო ტყვია ძალიან მაგარი. მოდი ახლა სამცალი ვაზნა ვისროთ და ნახოთ როგორი შეიძლება ექნება. 1 მმ-იანი რკინა მიკიდია იქ. არა, 1 მმ-იანი არა, რამდენიანი? 1 სმ-იანი რკინა. ნუ ვაზნებს ჩავდებ, აი ესე იდება. ანუ ჭადრაკულად არიდება, უყურეთ აი ესო დევს ვაზნა. მეორე ვაზნა პირდაპირ თავზე აჯდება, ანუ ესე ვეჯდება რა, ესე რაღაცა არ აქვს. ეგ კარგით არის, ცუდიც არის. კარგი იმით არის, თვითონ ეს თხელია, შეხედეთ. ცუდი ისაა, რომ ცოტა ვაზნები ჩავა. მაგრამ ყველა ალხანას თავის ჩარხანა აქვს, ნახო იცის. მოდი. მჭიდი გაუკეთე, მჭიც რო გაუკეთებ უკვე თოფი მიჭირავს სულ უკვე ყურადღების ქვეშ, ლუასაით უყურებ, მაგას უყურებ. იარაღს მოექეცი ისე როგორც დატენის. ყოველთვის მითუმეტეს იმ შემთხვევაში თუ იარაღი არის ცარიელი. თორე თუ იცით რომ დატენილია, ესე იგი იცით რა და ისე მოექცევით, მაგრამ აი დაუტენავს თუ მოექცევით როგორც დატენს, იქნება მაგარი. ყურები დაიცავით სოლიდოს, მითუმეტეს ესეთ კალიბსო ისვით. მოდი ახლა ვისროთ სამი ცალი. ესე იტენება. სხვათაშორის ძალიან კაი ხმა ქონდა ეგეთი ლამაზი და მოდი ცირაკენი, აი აქედან გადაეკეთქვიას რო ვისრი და მე უკან ორი დაუმიზნოთ აბა და აი აი მოდი ჯერეს ვისრულო და სამიზნე წააქცია. აი ერთი დაჟანგებული ალმაკრი მიკიდია იქა და ცეცხლმაკრი და იმას ვისრული და ვნახოთ რა სიზამს. ოჰ, იმას ავასწინე. ო, ნუ ნახოთ. რომ ივალის ჯერ კიდე ზამთარში ჩამოკიდებული ის იყო, რა ქვია, ალმაკრი და გონი შუაზე გაიარა. მოკლედ, მეგობრებო, დარტყმა აქ ძალიან მინიმალური რა. არ ვიფიქრო თუ დიდი კალიბრია და დარტყმა. სროლისთვის არის ძალიან სასიამოვნო, ანუ
სულ არ არის საჭირო რომ მაგრამ მიიჭირო და რაღაც აი როგორ გა 12 კალიბრიანი თოფი რო ისროლთ იმაზე ნაკლები უკუცემა აქ ანუ სასიამოვნო რაღაცა სამი ზნეს кайყო წარმოიდგინეთ ეხლა თვითონ ის რა ქვია ჩვენი გონგი წააქცია აი რა უყო თვითონ რკინას არ ვიცი ერთი ტყვია რომ მეორე ტყვია რომ მოხდა უკვე მაშინ წაიქცა რა მივიდეთ ნახოთ აუ მაგარია რა და სასიამოვნოა აი ესეთი кай კალიბრები რა აჰა აჰა ეს არის ყო ალბათ დაყენებული ისე როგორც საჭიროა ცა აი მოხდა აი აქ და აქ და თვითონ ამან ვეღარ გაუძლო ეს მოდი აბა ალმახს ლულა გააცხელა აი სამი ტყვია ვისროლე აი ეს არის გამომავალი ანუ ეს ისეთი სიჩქარით გაიარა სუოდნა ვქანაობდა და ვიფიქრე ავაცდინე მეთქი. ანუ დაბალი კალიბრი რო ნაკლებად ხრეტა აქვს, უფრო ისეთი რაღაცა რა. უფრო გააქანავდა, ანუ როგორ ასე ყველივით გაჭრა. ეს კიდე მინდა თქვა. საბრძოლო ვაზნა რო ყოფილიყო, ანუ ფოლადის გულიანი. ამას უეჭოლი გახრეტდა რა, მაგრამ кай ბობოლა ნახრეტები გაუკეთა. გამობურცა. ესეც უკვე გაუნა. მოკლედ, თოფი არის кай. და ფასიც არ არის მაინცა და მაინც აი და ჰუი რაღაცა. кай ვაზნა ჩადეთ და კარგად განადინებთ რა, აი გემრიელად. ის არის кай რომ მოკლია. და უცებ შეგიძლიათ მოიმარჯოთ და სამიზნეს უცება პოულობს რა ადამიანი რა. მოკლედ მეგობრებო. არის ძალიან მაგარი кай შეგრძნების თოფიდან თოჯინასავით არის რა. მე ახლა ხო აი მეორე საკიდარი აი აქ აქ. თუ გინდათ აი აქ მოვაბავთ და აი ამაში. თუ გინდა კონდახით აი აქედან დააბავთ. აი ერთი დაკიდების იმაზე შეგიძლიათ თქვა მარტო ამაზე ჩამოიკიდოთ კონდახით აი ოღონდ ცოტა უკინა გადაიღე აი ესე ჩამოიკიდოთ ესე თოფები არა რეკომენდირებული მაგრამ მარტო ესე რო ეკიდოს ხო უცებ აიღებ და მოიმარჯოთ არის ძალიან ისეთი საინტერესო თოფი ამითი გამოგემშვიდობთ მეგობრებო თუ ესე თოფი გაქვთ გილოცავთ თუ არა გეყიდოთ აუ ესეთი კალიბრით რაზე უნდა ინადიროთ, არ ვიცი, მაგრამ რასაც მოხდება ცოცხალს სუშუაზე გაფლიტავს რა. ეს არის ცხოველზე სანადირო თოფი. ან ვისაც აი ესეთი რაღაცა სასიამოვნო ისა გაქვთ, რა ქვია. ო, კიდე რა უნდა მე. სასხლეტი. სასხლეტი არის როგორც სპორტული თოფის. აი ოდნავ დაწოლა უნდა, სადღაც 9.5 კილო. და არანაირი ის არ აქვს მოწევის ვარიანტი. მიადებ თუ არა 9.5 კილო შეხება, აი გაჭედილი თვა ტკაპდა ეგრევე ისრის. აა кай შტაბეჭილება დამჩა. თუ ვინმეს ესე თოფი გაქვთ, ხმარო თქვენი გამოხმაურებები ჩვენთვის არის ძალიან ესა რა ქვია კარგი იქნება და საჭირო, ხო? იმიტომ რომ ეხლა მე ეს თოფი ეხლა მომიტანა კაცმა. თქვენ თუ 5-6 წელი გაქვთ, მოგწერეთ რა აზრის ახალთ. ამით გამოგვიგებთ, კარგ უძანდებოდეთ. შემდეგ დიდი რომ